მალავს თუ არა საქართველოს ერთეულ შტატებთან ვაჭრობიდან შემოსულ შემოსავლებს ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი სკანდალურ მონაცემებს აქვეყნებს. შალვა მექვაბიშვილის კვლევით ამერიკიდან იმპორტირებული პროდუქციის 45% ქართულ ბაზარზე საბაჟო პროცედურების გვერდისავლით ხდება. საუბარია 7 წლის განმავლობაში აღურიცხავ 1,346 მილიონის ღირებულების სხვადასხვა ტვირთზე, რის გამოც ბიუჯეტმა მინიმუმ მილიარდი ლარი დაკარგა. არ არის გამორიცხული, რომ საქმე ჰქონდეს ჩრდილოვანი ეკონომიკისა და ელიტური კორუფციის უდიდეს მასშტაბებთან, მარტო ნავთობ პროდუქტების ბიზნესში ჩtildeში იყო მოქცეული შემოსული პროდუქციის 98%. სავაჭრო ბრუნვის სიდიდით რიგით მე7 პარტნიორ სახელმწიფოსთან ექსპორტ-იმპორტის ოპერაციებში შალვა მექვაბიშვილი ჩრდილოვანი ეკონომიკის სიმპტომებს ხედავს. ამერიკის სახელმწიფო აღწერის ბიუროსა და საქართველოს სტატისტიკის ბიუროს მონაცემებზე დაყრდნობით ეკონომისტი ამტკიცებს, რომ ორი ქვეყნის საგარეო ვაჭრობის მაჩვენებლებში სერიოზული სხვაობებია და საქართველოს ბიუჯეტი მნიშვნელოვან შემოსავლებს კარგავს. ყველაზე დიდი სხვაობა ნავთობ პროდუქტებშია, ხო? ამერიკული მხარე აფიქსირებს 56 მილიონ 700000 დოლარს, ჩვენები აფიქსირებენ 700000 დოლარს. აქ ექსპორტის რეჟიმით საქართველოდან გასულ წელს გასულია მარტო 187000 დოლარი. კვლევა სხვა პროდუქტებსაც ეხება. ირკვევა, რომ 2011 წელს შტატებიდან შემოსული ნაწარმიდან აღურიცხავი იყო ხორცის 66%, ალკოჰოლური სასმელების 89% და ბრინჯის 87%. საქმე გვაქვს ელიტარული კორუფციის, კერძო შემთხვევაში, როცა სულ 3-4 ადამიანის ხელში ეს თავმოყრილი და სწორედ მათ ეგრეთ წოდებულ აფშჩაკში თვითონ ამ სიტყვას იყენებენ, ანუ მათ შავ საერთო სალაროში და მათ ჯიბეებში ლეკება ყველაფერი. საგადასახადო შემოსავლების სამსახური მექვაბიშვილის კვლევის შედეგებს გაცნობის შემდეგ შეაფასებს, თუმცა დღესაცხადებენ, რომ საქართველოში კონტრაბანდა გამორიცხულია. საქართველოს საბაზო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოვახავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუკი მან არ გაიარა ადეკვატური საბაზო კონტროლი. კვლევის შედეგებში შეცდომებს ამჩნევს ბიზნეს ომბუდსმენი. რა თქმა უნდა, ამაში რეექსპორტი არ არის შესული. რეექსპორტი საქართველოში განსაკუთრებით ამერიკიდან წამოსული საქონლის და განსაკუთრებით მანქანების შემთხვევაში ძალიან დიდი არის, ძალიან დიდი წილი. ომბუდსმენის გაქვლებს მექვაბიშვილი არ ეთანხმება და ამტკიცებს, რომ ამერიკიდან იმპორტირებული ავტომანქანების რეექსპორტის წილი კვლევის დასკვნაზე გავლენას ვერ ახდენს. მოსაზრებას იზიარებენ ეკონომისტებიც. ასეთ მდგომარეობაში ცხადი არ არის გამორიცხული, რომ მთელი რიგი საქონელი ის ექსპორტ-იმპორტი ხდებოდეს ასე ვთქვათ დამალულად, დაფარულად ოფიციალური სტატისტიკიდან და კიდევ უფრო უარესი შესაბამისად გამოდის, რომ ესენი გადასახადებს არ ეხდიან. სპეციალური საგამოძიებო პროცედურის დასაწყებად შეერთებული შტატების საელჩოში გაგზავნილ კვლევის მასალებს ეკონომიკური პოლიტიკის ატაშე ხვალ გაეცნობა. მტკიცებულებების დადასტურების შემთხვევაში არაა გამორიცხული, რომ ამერიკის მთავრობამ ორი ქვეყნის სავაჭრო პარტნიორობის პირობები შეცვალოს.